მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ვისაუბრებ ძალიან საინტერესო ქალურ არქეტიპზე. ეს არის აფროდიტე, ეს არის იგივე ჰეტერა, რომაული მითოლოგიით ეს არის ვენერა. აფროდიტე იმყოფება იმავე კვადრატში, რომელშიც ყავს პერსიფონა, ანუ პრინცესა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, ისაც არის კომუნიკაციაზე, ექსტრავერსიაზე პასუხისმგებელი არქეტიპი და ძალიან ბევრი ქალი ჩვენთან ტრენინგებზე და ზოგადადაც მუშაობს ამ არქეტიპის აქტივაციაზე, იმიტომ რომ ეს არის ქალური ენერგიის, ქალური სექსუალურობის მატარებელი არქეტიპი, ამაზე პასუხისმგებელი არქეტიპი და ქალს, რომელსაც აკლია აი ეს თვისებები, რომელსაც შეიძლება გარკვეული გარემოებების გამო, ამ ფსიქოტიპის გამო დაცგუნული აქვს საკუთარი სექსუალური ენერგია, პირველ რიგში და ყველაზე სწრაფად ამოწევს ამას, რა თქმა უნდა, ჰეტერა, თვითონ სახელიდანაც ეს უკვე გასაგებია, ანუ აფროდიტე. ვინ იყო აფროდიტე? აფროდიტეს შესახებ არსებობს ორგვარი მითი. პირველი, რომ ის იყო ზევსის და წყლის ნიმფის შვილი და მეორე მითი, რომ ის იყო ურანოსის სპერმიდან შექმნილი ქალღმერთი. კრონოსმა თავის მამას ურანოს მოკვეთა გენიტალიების, სპერმა ჩაიწვია ოკეანეში და იქიდან ქაფიდან უშვენიერესი ვენერა, ვიცით ჩვენ ხო, აფროდიტე აღმოცენდა და ეს ოქროსფერ თმებში ულამაზესი ქალი, რომელიც არის მიჩნეული ყველაზე ლამაზ ქალღმერთად, სხვათაშორის იცით თქვენ იყო ცნობილი მითი იმ შესახებ, რომ იყო დავა არქეტიპებს შორის, ქალურ არქეტიპებს შორის, ვინ იყო ყველაზე ლამაზი და ეს დავა წარიმართა ჰერას, ათენასა და აფროდიტეს შორის და პარისმა განსაჯა, ტროელმა ცნობილმა პარისმა განსაჯა ეს დავა და მან მიანიჭა ყველაზე ლამაზი ქალღმერთის ტიტული სწორედ აფროდიტეს, იმიტომ რომ აფროდიტეს შეპირდა მას ყველაზე ლამაზი ქალის სიყვარულს და ის იყო მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, მაშინ როდესაც ათენა შეპირდა ყველა ბრძოლაში გამარჯვებას, ხოლო ჰერა შეპირდა მთელ აზიაში ბატონობას და მაგრამ პარისმა არჩია ეს. ესეც არ არის შემთხვევითი მითი, სხვა თავში ფსიქოლოგიაში, იუნგიანურ ფსიქოლოგიაში ეს მითი არის განხილული, როგორც ვის შეხვდა ოქროს ვაშლიო, ხო, ეს ოქროს ვაშლიო ყოფილა როგორც ლამაზის ნიშანი და ეს ნიშნავს, რომ ქალში რომელი არქეტიპი მოიპოვებს ამ დავაში ყველაზე დიდ ძალას და პრიორიტეტული ვინ იქნება და ამ შემთხვევაში არის ხომ ხშირად განხილული სამი სფერო ქალის, ეს არის ოჯახი, ეს არის საქმიანობა და ეს არის პირადი განვითარება და სწორედ მოწყვეტილ ჩვენ ტრენინგებზე ამ სამი მიმართულებით მუშაობთ ხოლმე, ეს უფრო წინსვლის სამპროექტ ტრენინგიდან არის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დაუბრუნდეთ. აფროდიტეს, მაშინ ასე, აფროდიტეს საინტერესოა, რომ ეს არის ერთადერთი ალქიმიური ნიშანი. რას ნიშნავს ალქიმიური ნიშანი? მას აქვს წარმოუდგენელი შესაძლებლობა, არქეტიპული შესაძლებლობა შეცვალოს სამყარო და ადამიანები მისი ირგვლივ, ისე რომ ამისათვის არაფერი არ გააკეთებს, თუმცა ის განსაკუთრებით არ დაიხარჯება, რაც სწორედ იმაზე მიუთითებს, რომ ეს არის მისი არქეტიპული ნიშანი. აი, აფროდიტე რომ არ შეამჩნიოთ საზოგადოებაში, ისე წარმოუდგენელია როგორც პრინცესა. პრინცესას გამოჩენა ყოველთვის არის რაღაცა ესეთი ნაპერწკალებით, ხო, ესეთი მოცინარი გოგოარი. ხა აფროდიტე ეს არის ქალი, რომელიც როდესაც შემოდის საზოგადოებაში, არ დაჯდება ყველაზე გამოსაჩენა ადგილას, ეს არის პერსიფონა, რომ ასე ძალიან უნდოდეს ყურადღების ცენტრში ყოფნა. ის არც ინტროვერტი არის, პირით ექსტროვერტია, მაგრამ ასე ძალიან ყურადღების ცენტრში ყოფნა მას უბრალოდ არ ჭირდება. და დაჯდება თავისთვის კომფორტულ ადგილას, სადაც ის კომფორტულად იგრძნობს ყველაზე მეტად თავს და აი იქო რაღაცნაირად ლამაზად მოიწყობს ხოლმე ყველაფერს. ჩვენ სხვადასხვა ტრენინგებზე ყავდა ერთი ძალიან გამოკვეთილი ამას წინათ აფროდიტე, რომელიც რომ მოვიდოდა ხოლმე ინზუჩში, ვიცოდით რომ მოვიდა, იმიტომ რომ ყველას ყველაფერს მოუტანდა, ესე ლამაზად მოაწყვიდა იმ ადგილს ხოლმე და ესე თავისებური ენერგია, აი ამ სილამაზის, სიკეთის და ზრუნვის ბუნებრივი გამოხატულება და ბუნებრივი ასეთი ადამიანების გვერდით ყველა ადამიანი ცდილობს, რომ საკუთარი თავი ყველაზე საუკეთესო მხრიდან წარმოადგინოს, ხო? ადამიანს ხო აქვს პალიტრა, თქვა თვისებებს, როგორც უარყოფითი, ისე დადებითი. აი აფროდიტას წინაშე ნებისმიერი ადამიანი ქალი და განსაკუთრებით მამაკაცი, რომელიც იუსხება ამ ენერგიით, ამ ქალური, ესეთი რბილი ძალით, ხშირად ამაზე ძალიან რბილი ძალა, ცდილობს, რომ მაქსიმალურად საკუთარი თავი კი არ ითამაშოს, აი საუკეთესო მხრიდან წარმოადგინოს. რაზეა ბაზირებული ასე რომ მისი ალქიმიური თვისება? აფროდიტეს აქვს გასაოცარი უნარი, აი ადამიანს შეუერთდეს რაღაცნაირად ემოციურად და დაინახოს, აი თითქოს ფარდის უკან ეს ადამიანი რეალურად რას წარმოადგენს, აი მისი თითქოს მისი სული დაინახოს, ხო, თითქოს
მისი აი რასაც იუნგი ეძახდა თვითობა, ანუ მეობა, ნამდვილი სახე დაინახოს აი ამ პერსონის და გარეთ გამოსატანი იმიჯის იქით ბინარი ეს ადამიანი. სხვა თუ შორის ახლა გადავახდები სცენარულად და მოგიყვებით ალბათ ისი კიდევაც მიჩუ ჰეფესტოსსა და აფროდიტეს შესახებ. ანუ სადაც აფროდიტე იყო ერთადერთი ქალბატონი, რომელმაც თავად აირჩია თავისი მეუღლე და ნებით გაყვა ჰეფესტოს თავისთავად იყო ზევსის და ჰერას შვილი, იგნორირებული და უარყოფილი თავისი მშობლებისგან, ის იყო კოჭი და შეუხედავი, ამიტომ უარყვეს იმ მშობლებმა, არ უყვარდათ მშობლებს, რაც არის მისი ტრავმა, ეს კოჭლობა არის ნიშანი, როგორც ამბობენ, მისი სულიერი ტრავმების, მისი სულიერი, ამბობენ, ინვალიდობას, სულიერი ინვალიდობა, ეს არის ძალიან მოწყვეტილი ნიშანი, ჩვენ მივალთ ოსტატთან, ეს არის მამაკაცის ნიშანი, რომელთაგან ინტუიციის და ოსტატობის კვადრატში, ძალიან ნიჭიერი, ძალიან მშრომელი, საკუთარი პროდუქტის ძალიან მოყვარული, მაგრამ თვითწმენა აქვს, ისეთ მოწყვეტილ თავ მოყვარულ მოყვარულობას ასე მოწყვეტილ, არის ეთიანი მესაკუთრე და აი ესეთი ნიშნის მამაკაცი შეარჩია ყველაზე ლამაზმა ქალღმერთმა, საკუთარი ნებით აირჩია, სხვათაშორის აფროდიტეს ახასიათებს სტატუსით მასზე დაბალ მამაკაცებთან ურთიერთობის დაჭერა. ეს არ არის აუცილებელი, უბრალოდ აფროდიტესთვის სტატუს არ აღნიშნავდა, თანამდებობას არ აღნიშნავდა, ის სრულიად სხვადასხვა არის ყურადღებას და ამასაც ვისაუბრებთ. მაშასე მან აირჩია ჰეფესტო გაყვამას ცოლად და რა მოხიბლა, ხო? რა მოხიბლა ეს ვით მოიხიბლა ეს ჰეფესტოში. მან აი ამ ჯმუხი კოჭლი მამაკაცის უკან დაინახა სავსად ნიჭიერი ადამიანი. ჰეფესტოს მაგალ ინტენსიობის გზნობა აქვს, იმიტომ რომ მას აქვს არქეტიპულა და ფსიქოლოგიური არაცნობიერ დაჩქუნების სიბრაზე მშობლების წინააღმდეგ. ეს სიბრაზე არის სუბლიმირებული, ანუ გადატანილი ხშირ შემთხვევაში შრომაში. მათ შორის ეს არის დაგროვებული ენერგია, მას აქვს მაღალი ინტენსიობის ენერგია, თითქოს ვულკანია, რომელიც ფეთქავს და რა მომენტში ამოიფქვევა არავინ არ იცის, ხო? აი ეს ენერგია, ინტენსიური ენერგია იგრძნო აფროდიტე, მას აინტერესებს ესეთი მამაკაცი, საერთოდ აფროდიტე აინტერესებს რთული, არაპროგნოზირებადი მამაკაცი, მისთვის ეს გამოწვევა, მისი ქალური გამოწვევა, მისი ანიმას გამოწვევა, რომ ასეთ ანიმუსთან კონდეს ურთიერთობა და ჰეფესტო მათ შორის იყო და ასევე მას კიბლავს ეს ნიჭიერება, რომელიც ახასიათებს ყველა ოსტატს, ის არის, ნუ ოსტატი რატომ ქვია, ეს არის პროფესიონალისტი, ეს საკუთარი საავტორო პროდუქტის შემქმნელი, ხშირ შემთხვევაში ესენი არიან კომპოზიტორები, მხატვრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ერთადერთი მშრომელი ღმერთი ოლიმპოზე, სხვა არავინ არ შრომობდა, ეს არის მჭედლობის ღმერთი და ასეთი ღმერთით დაინტერესდა აფროდიტე. რა და ანუ ეს სწორედ ის, რომ მასში დაინახა ის, რაც თავად ჰეფესტომაც არ იცოდა. მას შორის დაინახა აი ეს მამაკაცური ენერგია, ეს ეროტიკულობა, რომელიც მასში იყო დაფლული. და ჰეფესტოს ტიპის მამაკაცებისთვის ეს არის ძალიან ფასეული ადამიანი, იმიტომ რომ იგნორირებულები მასში შემთხვევაში საჭიროს ხალხმოძულებიც არიან, ესეც დედის სინდრომია, იმიტომ დედის იგნორირებულები არიან ხშირად. ოსტატები და ერთის ხმ მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი დედა და მეორეს ხმ აი ეს მათ გამოამდო, ხო, დედა მოიშორა ის ბადებს გარკვეულ უდობლობას ქალის მიმართ და აი ეს ყველაფერი, ეს წკივილები, ეს ტრავმები თითქოს მოუშუშა აფროდიტემ, აფროდიტემ აღიარამაში, მამაკაცი აღიარამაში ხელოვნურად და აი ეს ინტენსიური გრძნობები, ეს ნერვები მასში იფეთქებს და ეს არის ძალიან საინტერესო წვლილი და ძალიან ისეთ ცხოვრების ცხოვრება. თუმცა აქ არის თავისი რისკები, ჰეფესტოს აქვს გლობალური ინტერვენცია, ეს არის ეჭვიანობა, მესაკუთრეობა, როგორც გითხრათ, მოწყვლადია ეს ისეთი მოყარეობის განცდა, იგნორირების განცდა, უარყოფის განცდა, დანაკარგის განცდა და მას მუდმივად აშფოთებს აფროდიტე, რომელიც არის ლამაზი, რომელიც არის მიმზიდველი, რომელიც როდესაც გამოჩნდა საზოგადოებაში, მამაკაცები მიმზიდველი ტრიალებენ, ის აი ენერგი, ქიმია აქვს თავის, აი რაღაც ჰორმონალური დონის ქიმია ახავას აფქვევს და თვითონ უნდა არ უნდა ეს თავისი გამოდის, აფროდიტე ამას არ აკეთებს არასდროს, ესე ხელოვნურად, თუ ხელოვნურად აკეთებს ამას ხალი, ეს არ არის თქონდა აფროდიტე. ამიტომ მამაკაცები მას ელტვიან, ეს ანერგიულებს ჰეფესტოს და ეს შეიძლება გახდეს მათი ურთიერთობის გამოწვევა. არავითარ შემთხვევაში აფროდიტე არ აიტანს ეჭვიანობას, მისთვის შეზღუდვა, თავისუფლების შეზღუდვა, ძალადობა არის
წარმოუდგენელი თუ ის არის ინტერვენციაში ჩავარდნენ ამას არავითარ შემთხვევაში არაიტანს, ინტერვენციული აფროდიტას დიდი ხანი ამას არაიტანს და მათი ურთიერთობა დასრულდება. თუმცა თუ ჰეფესტომ გადაწია საკუთარ თავში ეს არქეტიპული, ესეთი შუშის ჭერს ვეძახით ამას, ანუ გლობალური ინტერვენცია, მისი გლობალური უარყოფითი, მისი უარყოფითი ისევა არა, უფრო მისი გლობალური შეზღუდვა, მაშინ ეს წვლილი ძალიან კარგად იქნება ერთად. ეხლა დავუბრუნდეთ ეს ჩვენ თვისებებს აფროდიტესე და ნახე. თუ პერსიფონა არის პასუხისმგებელი როგორც წამოწებაზე, როგორც საქმიან წამოწებაზე, ისე ურთიერთობებში წამოწებაზე, მაშინ აფროდიტე არის უფრო მსიფე ქალი, ის არის ზევსის მამი და გამოდინარე, ყველაზე ფანტაზმული შეიძლება ითქვას, ან ყველაზე ბრძენი, ყველაზე ფანტაზმული ნიშანი არის ოლიმპოზე და ბუნებრივია ის არის უფრო სერიოზული ურთიერთობის, ხანგრძლივი ურთიერთობების ქალღმერთი, ამაზე არის პასუხისმგებელი და სწორედ განკოლ ასაკში შეფარდო ასაკში ვითარდება ხოლმე ეს თუ არ არის თქვა წამყვალი. აფროდიტესთვის არის მნიშვნელოვანი რომ იყოს შეყვარებული. აი შეყვა მდგომარეობა იყოს შეყვარებული. ეს არის მისთვის წერებული ხარ როგორც თევზისთვის ხალი. თუ შეყვარებული მამაკაცში შეყვარებული, საქმეში შეყვარებული, ცხოვრებაში და აი ამ ყველაფერზე ინვერტეს ენერგიას და ენერგიის სხვა შენობის აძლევს ენერგიას. იღებს და აი ამ ჰარმონიაში პირები რიხარშება რაღაც ოქროსფერ ესეთ სირმებში და არის ესეთი ენერგეტიკის ქალი არის. ამიტომ ის მანიც ის გადაცება, რა თქმა უნდა, შეყვარება ეს ნიშნავს გადაცებას. ამიტომ ხშირად არის ხოლმე რომ ერთი წვლილი მისი არქეტიპული თვისება არის, მაგალითად რომ იყოს შეყვარებული თავის საქმეში, თავის პროდუქტში, მამაკაცში და ასე შემდეგ, მეორეს რომ ჩავარდა რა ურთიერთობაში, ჩავარდა საქმეში და დაკონცენტრირება თქვა არა რეზულტატზე, არამედ პროცესზე. აი ესეთი პროკრასტინაცია, როდესაც ელოდება შთაგონებას, ხო, აი ესეთი რაღაცები, ასევე მისი ინტერვენცია შეიძლება იყოს. და აპოლიტეს პრობლემა არის აი ეს ფლანგველობა, ის ფლანგავს ენერგიას, ის ფლანგავს საკუთარ თავს, ის ფლანგავს ფულს, თქვა ეს ერთ-ერთი ყველაზე ფლანგველი ნიშანი არის ქალებში, იმიტომ რომ იმას უმოსო სილამაზე, მას აქვს განზაფრებული აქვს სილამაზე, ლამაზი ნივთების, ლამაზი ანუ ჩაცმულობის, ხშირად აფროდიტეზე ამბობენ ესეთ რამეს, რომ აფროდიტე დიდიც რო გაიგვიძებს, განსხვავებით მეომარი ქალებისგან, მეომარი ქალები წარმოხდებენ, სიმშხავს მიიღებენ, უცებ გადაკრავენ ყავას და იმ თავში ეგრევე აქვს უკვე ჩამოწერილი რა უნდა გააკეთონ ფრაზე, ეს საფათ ის ნახევარზე, ეს ათზე და ბოლომდე ეს და გარდენ ამას აკეთებს. აფროდიტე ნელა იგვიძებს, ნელა დგება, მოიცავს რაღაც აბრეშუმის ხალას, დაждდება სადღაც აივანზე, რომელსაც აქვს შვენიერი ხედი, დალეს საუკეთესო ყავა, საუკეთესო ფაიფურის ჭიქიდან და არის აი ამ ჰარმონიაში, რაღაცნაირ საკუთარ თავთან დუმარებაში, მას უყვარს საკუთარ თავთან ყოფნა, მარტო ყოფნა, ეს ძალიან ესეთი ქალია, თვითკმარი ქალია, ანუ მას არ სჭირდება დიდად არაფერი, ხო, საკუთარ თავით ახლოსაც ის ჰესტიეს გავს, ანუ ფულს, ბევრ რაღაცაში გვანადის ერთმანეთს, თუმცა ძალიან განსხვავებული ნიშნები არიან, მაგრამ ის რო ის და ესეთი საკუთარი თვითრწ მაღალი თვითრწმენით არის გამორჩეული, საკუთარი თვითკმარობით არის გამორჩეული, ამ თვალსაზრისით ის ის გავს თქვა ჰესტიეს. და ხო, არ არის ხისტი, ძალიან განსხვავებული ნიშანია მეომარი ქალებიდან. ამიტომ ძალიან ხშირად მეომარი ქალები ეს არის ამორძალიტე, ეს არის ათენა, ამვითარებენ საკუთარ თავში სწორედ აფროდიტას, იმიტომ რომ აი დაბალანსდეს ეს მამაკაცური ენერგია, ეს არის ქალები მამაკაცური ენერგიით, ძალიან სწრაფული ენერგია, მესამე კვადრატის ქალები არიან და ამვითარებენ აფროდიტას, იმიტომ რომ დაამატონ ეს სირბილე, არა კატეგორიულობა, აი ესეთი რაღაცა ტიპის მიმტევლობა, გამგებია, რაღაც ის სწვის მდგომარეობის, აი არიან კრიტიკულები, არაფერს არ მოითხოვენ, ძალიან ტოლერანტები არიან, ძალიან ემპათიურები არიან და საერთოდ აი ეს კონფლიქტი არ არის, ისი კონფლიქტურობა არ უყვათ, არ შეუძლია. იმიტომ კი არა, როგორც პერსიფონა, პერსიფონაზე შეიძლება კონფლიქტი. პერსიფონა მიცის, რომ არა აქვს არქეტიპული უნარი კონფლიქტებში, რომ გამოიმარჯოს, ხო, იმავე მონოპარაკებში, იმიტომ არის, თქვა პერსიფონა ესეთი სუსტი ნიშანი. აფროდიტე ესეთი არ არის. აფროდიტეს არ ეშინია კონფლიქტის, მაგრამ ის არ მიიღებს კონფლიქტებს, ხო? არადოს არ ეწვის ადამიანს პირში სიმართლეს, ის არ არის მისი არქეტიპული უნარი. პირი დიპლომატიურობა, სირბილე, სხვისმდგომარეობაში შესვლა, ვინ ვინი მოლაპარაკებებში, ამ დროს საერთოდ მოლაპარაკებებში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნიშანი არის.
და ამ თვალსაზრისით ესაც არის მისი ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი და თვისება. ისე იგი აფროდიტეს ბუნებრივია აქვს თავისი უარყოფის თვისებები, ნამდვილად ჩვენ მას მიუბრუნდებით, როგორც ერთ-ერთი ისა ფანგოლობა და ურთიერთობებში ჩავარდა და როდესაც ურთიერთობებში ჩავარდება, აი აქ მას შეიძლება დაკარგოს თავი, დაკარგოს აი საქმისადმი გული, აღარ დაუნდოს საქმეს გული და ფაქტიურად შეუძლია რომ პრობლემები გამოიწვიოს სამსახურში ამ დროს გულის პასუხისმგებლი ან თანამდებობაზეა, დაიწყოს ოჯახი, დაიწყოს შვილი და მთლიანად აი გადავარდეს ამ ობნებების და აი ამ ურთიერთობების მორებში და დაიწყოს პირდაპირ ამორე, მაგრამ ეს ხშირ შემთხვევაში მისთვის შეიძლება ფატალურადაც კი დასრულდეს. ერთ-ერთი ცნობილი აფრიკული ქალი ეს იყო კლეოპატრა, რომელმაც ის თქო ფულად დაასრულა თავისი ცხოვრება, იმიტომ რომ ну, сорет апрос. Сорет იმის გამო, რომ აი ეს ჩავარდა მარკ ანტონიოსადმი სიყვარულში, მარკ ანტონიო არ იყო შეშრეტელი ხედავ თავის, აი ეს ომის სურვილებს და ამის გამო დამარცხდა და მასთან ერთად დამარცხდა ფაქტიურად ეგვიპტეს. როცა რომ ის იყო ეგვიპტეს, ეს იყო ჰერა, დედოფალი და აფროდიტე ერთ არქეტიპში. ასე რომ არის ხომ რომ ეს ორი არქეტიპი ერთად არის განვითარებული და სწორედ ეს გახდა მისი ფაქტიური დასასრული. მის მიზეზი რა თქმა უნდა კრიტიკული გამოყენება აფროდიტეს არის, მაგრამ არ შეიძლება რომ ამაზე არ ვისაუბროთ. ეს არის გარკვეული ვულგარულობა და ტიპის უპოპაქცელის ქალების, ну შეიძლება თქვა რამე არქეტიპი არსებობს, ძირითადად ეს არის ჰეტერა, ეს არის აფროდიტე, მათვის არის ეს დამახასიათებელი, მაგრამ განსხვავებით მაგალითად ფეკატეს განსხვავებით შეიძლება ასე იყოს უპოპაქცელის ქალი, მაგრამ ფეკატე ამას გააკეთებს გამორჩევის მიზნით, თქვა კრეგლოს როგორც ფულის მისით, ხო? მაგრამ აფროდიტე არა, აფროდიტესთვის ეს იქნება მისი ტრაგიკული ისტორია, მისი ნდობის ისტორია მამაკაცისადმი და შემდეგ არის ეს ხელიდან ხელში წასვლის ისტორია, ისეთიც ძალიან ბევრი ყოფილა. აფროდიტე რაღაცით გავს დამოუკიდებელ ღმერთებს და რაღაცით გავს მოცულად ღმერთებს. ჩვენ თვით წინათენზე რო არსებობენ დამოუკიდებელი ხალხმართები, ესენი არიან ატენა და ამროზალი, ათენა, ურუმი ანუ ჰესია და მოცულადე ღმერთები, ესენი არიან ჰერა, დემეტრა და პერსიფონე ანუ პრინცესა. დამოუკიდებელ ღმერთებს ისგავს იმითი, რომ სწორედ იმითი, რომ ის დამოუკიდებელია. ეს არასდროს არ არის სხვისი, როგორი ხარ, სხვის სურვილებზე არასდროს არ დადის. მისთვის თავი არის საკუთარი სურვილი, საკუთარი სურვილის წინააღმდეგ ის არაფერს არ აკეთებს. თუ აფროდიტე წავიდა საკუთარ სურვილის წინააღმდეგ, ის დაკარგავს საკუთარ არქეტიპულ ენერგიას. ეს მან ძალიან კარგად იცის, არაცნობიერ დონეზე იცის და ამას არასდროს არ აკეთებს. ხო? მაგრამ განსხვავებით მაგალითად დამოუკიდებელი ღმერთებისგან, მას არ აინტერესებს სტატუსი, მას არ აინტერესებს წარმატება, მას არ აინტერესებს ბიზნესკენ აი ესეთი სვლა, ეს მისთვის საინტერესო არ არის. მაგრამ სხვის სურვილებსაც არ დადის. ახლა რაც შეეხება თქვენ მოსპად ღმერთებს, დამოუკიდებელ ღმერთებს, ისაც დამოკიდებულია ურთიერთობებზე, ისაც დამოკიდებულია კონტაქტებზე, როგორც თქვა დემეტრალზე დამოკიდებულია შულზე, პერსიფონა დედაზე, ჰერა მეუღლეზე, მაგრამ განსხვავებით აი ამ ტიპის ურთიერთობებისგან, მას არ აინტერესებს აი ესეთი კონკრეტული ურთიერთობები, მას აინტერესებს ემოციური ფიდბექი, ანუ ემოციური კავშირი აი ამ თქვა აი ამ ტიპის ურთიერთობებში. მაგრამ განსხვავებით დამოკიდებული ღმერთებისაგან, უპირველეს ყოვლისა, ის არის მსხვერპლი ურთიერთობების, იმიტომ რომ სამივე დამოკიდებული ღმერთი იყო მამაკაცისა და პოლიტიკის ძალადობის მსხვერპლი. ესეთი ისტორია აფროდიტეს არ აქვს და მას არ აინტერესებს კონკრეტული ურთიერთობები და დამოკიდებული კონკრეტული კავშირები, ხო? თქვა ერთ ვიღაცაზე, ერთ ქმარზე, ერთ შვილზე, ერთ დედაზე, მას აინტერესებს ემოციური ფიდბექი, ემოციური კავშირი, ანუ ამ თვალსაზრისითაც თქვა განსხვავებული ნიშნები არიან. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე იმაზე, რომ ეს იყო ალქიმიური ნიშანი და აქაც შეიძლება არ იყოს იგვალიონის ეფექტზე, როგორც ესეთი ინდიანური ფსიქოლოგი რობერტ როზენტალი, რომელმაც შემოიტანა ეს ცნება აპიგვალიონის ეფექტი და რაც იგვალიონის ეფექტი და წარმოქმნით იგვალიონის შესახებ. იგვალიონმა შექმნა ქანდაკება, რომელიც შეუყვარდა და სოციალურ აფროდიტემ გაიგონა მისი ბედრება და გააცოცხლა ეს ქანდაკება, ეს იყო გალათეა და მან გაცოცხლებული ქანდაკება მოკლედ ფაქტობრივად თავისი სიყვარულით გააცოცხლა ეს მის მიერ შექმნილი ქანდაკება. ეხლა და იგვალიონის ეფექტი ლაივზი მიგანაც სწორედ ეს იყო, რომ ჩადებული მოლოდინები, რომელიც არის რეალიზებული, რომელიც არის მატერიალიზებული, უფრო
სწორად რომ ვთქვათ, ხო? პრეზენტაცია სწორად ამას ამბობდა, რომ ეს ხშირ შემთხვევაში დედისქვილთან ხდება ხოლმე, მაგრამ აი სწორედ აფროდიტე ესეთი ქალია, რომ სამფინურობა ამაში. ის დებს ნებულ მაღალ მოლოდინებს ადამიანში, მას ჯერა ადამიანის რესურსების, მისი ნიჭიერების, მისი უკეთეს შობილების, საერთოდ სამყაროს სიგეთის. ესეთი ნიშანია. Da indena ayamas deeps ragasnaya de emotsiot igive sinaps amto igmalevis efekti sa tavidan bolonde ai misi alkhimirobis nishani saertot is aris ganakhlebis nishani da ekshi shemtkhovashi rogor khdeba kholme a isen pasukhisgebeli an urtiertobebze mamakatsa realur urtiertobebze seksualur urtiertobebze da am shemtkhovashi am urtiertobebis shedegi khdeba kholme shvi an sulie romets ase ganakhleba ares an sulie urtiertobebis romelis ai ansertimanianis efektidan gamomdinare adamian sakutar shesadleblobebs anakhli da anakhlebs da masshi ganakhlebas gamomdios an თვითონ ადამიანი საკუთარ რესურსებს თავიდან დაინახოს და თავიდან დაიბადოს. ეს შეიძლება იყოს სხვა ადამიანში, ეს შეიძლება თან საკუთარ თავში მოახდინოს, როდესაც თქვენ აპროდიტეს გააქტიურებს, ხო? ასევე, აი ის არის თუ ახლა ჩვენ გლობალური ინსტინქტებს ჩავყვებით, ხო? არის სამი ძირითადი ინსტინქტი. პირველი ეს არის ინდივიდუალური უსაფრთხოება, მეორე ეს არის იერარქიული ინსტინქტი და მესამე ეს არის გამრავლების ინსტინქტი. აი თუკი რომელიმე ინსტინქტზე არის პასუხისმგებელი აპროდიტე, რა თქმა უნდა ეს არის გამრავლების ინსტინქტი, ამიტომ ფერკილო აი ეს დედობაც არის მისი მისთვის დამახასიათებელი ნიშანი. დედობა ოღონდ არა როგორც დემეტრასი, დემეტრასა განსხვავებული დედობა. მისთვის, აი როგორ ვიხსენებ, მისთვის შვილი ეს არის შედეგი კონკრეტულად ამ მამაკაცთან ურთიერთობის. და ყველა მამაკაცთან ურთიერთობის დროს ცხოვრებს ხშირად არის ხოლმე რომ აფროდიტე იცვლის აფროდიტე ბევრ ქორწინებაში ახოლმე ხშირად და ყველა ქორწინებიდან თვითონ შვილი ყოს ხოლმე. და ეს შვილი ჭირდებოდა თავის დედური ინსტინქტის გამოიმდენა ხარა რამდენადაც ამ მამაკაცთან კავშირის სიმბოლო, განახლების სიმბოლო. აი ესეთი არქეტიპული დატვირთვა აქ ამას. მაგალითად დემეტრესთვის მამაკაცთან ურთიერთობა აინტერესებს, იმიტომ რომ შვილი ყავდეს, ხოლო აფროდიტეს შვილი აინტერესებს, როგორც შედეგი მამაკაცთან ურთიერთობის. ამ თოლსებს საკმაოდ განსხვავებულები არიან. ასევე ამბობენ რომ აი ჰეტერას ეფექტი, ხომ, რომ ყველა წარმატებულ მამაკაც ზოგს უმაღლებს პენიკა როგორც ის. ხო, ხშირ შემთხვევაში საუბარია აი ესეთი ტიპის ქალებზე. და არის კიდე საუბარი ჰეტერა ტიპის ქალებზე, ნუ იყო ჰეტერა. ნუ ჰეტერა ის იყო, ხოლმე ჭვიანი ის იყო, აი ესეთი ძალიან კულტურული ქალი, რომელიც აცხოვრდა პატრიარქალური ესეთი კანონებით და არ იყო შეზღუდული საკუთარ ქმედებაში და სხვის მიერ დაკანონებული წესებით არ ცხოვრდა, მას თავის წესები ჰქონდა, უნდა იყოს რა პროდიტე. მომხრე ჩtildeოვანი ურთიერთობის მისთვის პრობლემა არ არის ჩtildeოვანი ურთიერთობა, არაფერს მაინდამაინც ქორწინება არ უნდა, თუ ფერას ეს ასპექტი არ დაიმატა, მისი თავარი არის აი ეს ემოცია და სიყვარული, ხო? ამიტომ აი ესეთი ჰეტერა ტიპის კაცები სწორედ იბანელის ეფექტი, სწორედ ეს განახლების ეფექტი და ეს მამაკაცმა დაიჯეროს საკუთარი გამორჩეულობა არც ეთა არქეტიპს არ აქვს ეს უნარი რომ ადამიანს ზოგადად იქნება ეს ხალი განსაკუთრებით მამაკაც დააჯეროს მისი უნიკალურობა და ის დააჯეროს ეს ისე არ არის მას აქვს ეს თვისებობის საკუთარ თავში ამფიზიოზ ვერ ხედავს ამოციოს ეს მისი თვისება და ასევე თვითონ ადამიანში როდესაც არის განვითარებული აფროდიტე ეს იგივე არის ხო თქვა რომ საკუთარ თავში უკვე დაინახო ეს ურთიერთობებს როგორც ვთქვით, აფროდიტე ხშირად არის გატაცებული, მისთვის ეს გატაცებები არის ძალიან მნიშვნელოვანი. გატაცება საქმით იქნება, გატაცება მამაკაცებით იქნება, ამიტომ ხშირდება ეს ფლოუს მდგომარეობაში და აი და ხშირად იცვლის. აი ხშირი ცვლა პარტნიორების, ხოჩოს ესეთ აფროდიტესთვის დამახასიათებელი ნიშანი არის, ხშირ შემთხვევაში ან სამხრეთ პრამოდ განისტიან ხოლმე, იმიტომ რომ აი ესეთი ცვლიერ რაღაც საზრდოს იღებენ, მაგრამ აფროდიტესთვის თქვა ის იმ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს დამაკმაყოფილებელი და ის თქვა გატაცებული იყოს უკვე სხვა მომაკაცი, სხვა საქმე, სხვა პროექტი და მიატოვოს ეს პროექტი, ეს ცოტა ეს ცისება მას აქვს პრობლემა. ეხლა ბავშვობა როგორი არის აფროდიტე ბავშვობაში, ჩვენ თვით რო ბავშვობა ძალიან საინტერესო არის ხოლმე ბავშვობის მოდელი ისათვის რო გავარკვიოთ, თქვა წაყვანი არქეტიპი როგორი არის ამ თუ ქალის და აი ლოლიტას ეფექტი რა თქმა უნდა აფროდიტესთვის დამახასიათებელი აფროდიტე თავიდან ეგრძნობს რომ ის არის მას აქვს რაღაც რაც ხიბლს მამაკაცებს შეიძლება ამას ისეთ პატარა იყოს რომ ის იცოდეს რა არის რაღაც მაგრამ ამას გრძნობს ამას გრძნობს ეს მას სიამოვნებს და უშენ შემთხვევაში მას არ მოყავს ის მას არ აშინებს ან აი საერთოდ სექსისადმი დამოკიდებულება მისთვის ძალიან
მნიშვნელოვანი თემა არის, ხო, სექსუალური ენერგიის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი. ის და აფროდიტე და ჰეკატე. ჰეკატე არის განსხვავებული სექსუალური ენერგიის პროცესორანი, ესეც სექსუალური ენერგიის ეს უფრო დამშრალი და ხანგრძლივი ესეთი ურთიერთობების ქალბატონი არის. ამიტომ მას შეიძლება ჰქონდეს რთული ურთიერთობა მშობლებთან, აი ამ თვისების გამო, ჯერშიც ის არ ქეო განსაკუთრებით დამჯერი ბავშვი, იმიტომ რომ განსხვავებით პერსიფონასგან, ის არ გააკეთებს არაფერს საკუთარი ნების წინააღმდეგ. ამიტომ კონფლიქტშიც არ შევა, მეამბოხე არ არის, მაგალითად ატენიდა შეუძლია შევიდეს, ხო, იგივე ათენას, ეს არ უფრო დიპლომატიულია, მაგრამ არაფერსაც არ გააკეთებს სხვის ნებაზე. ამიტომ კონფლიქტი შეიძლება იყოს დედასთან, მამასთან, რა ტიპის კონფლიქტი შეიძლება იყოს მამასთან, მაგალითად აი სექსუალური, რომელიც მოდის, ეს ქალური ენერგია, რომელიც მოდის აფროდიტეს და ბუნებრივია აღჩნას მამა და მას ეს ინცესტუალური სურვილების რეპრესირება ეწება და ეს იწვევს კონფლიქტებს, ეუბნება ჩაის ნორმალურად, მიქიცი ნორმალურად და ასე შემდეგ. აფროდიტე საერთოდ ვერ ხვდება რას აკეთებს არანორმალურად, იმიტომ რომ მისთვის ეს არ არის არანორმალურობა, მისთვის ეს არის ჩვეულებრივი მოცემულობა, ის ასეთი არის, ბუნებრივად ასეთი. დედასთანაც შეიძლება იყოს კონფლიქტები, იმიტომ რომ სწორედ აი ამ ჩქეფარე ახალგაზრდა ქალური ენერგია, რომელსაც ხედავს საკუთარ შვილში და ეს არის მისთვის კიდევ ერთი შეხსენება იმისა, რომ ეს ჩქეფარე ახალგაზრდა ენერგია მასში სამუდამოდ წასულია და ეს გარკვეულ აგრესიას შეიძლება ამანაც გამოიწვიოს დედასთან. ამიტომ არ არის ხოლმე ადვილი აფროდიტესთან ოჯახში, აფროდიტესთვის ოჯახში ყოფნა, თუმცა ეს რა თქმა უნდა ყოველთვის ესე არ ხდება ხოლმე. პუბერტატი არის რთული ასაკი, ერთ-ერთი ყველაზე რთული გარდამტეხი ასაკი არის, რადგან ეს ჰორმონების მოჭარბება, რომელიც ისედაც ჭარბად აქვს მას ყველა ასაკში და ამ ასაკში აი რთულია აფროდიტესთვის, რომ ამას გაუმკლავდეს. ამიტომ ამას პუბერტატს აქვს თავისი საფრთხეები და ერთ-ერთი მთავარი საფრთხე აქ არის, რა თქმა უნდა, ესეთი არა დაგეგმილი ხელმძღვანელობა, რომელიც ასევე აფროდიტესთვის აი არქეტიპული დონის პრობლემა არის, იმიტომ რომ ნო გამრავლებაზე პასუხისმგებელი ნიშანი არის და არქეტიპულად მეორე წინააღმდეგობა ამას. თუ მასში არ არის განვითარებული ათენა, თუ მასში არის განვითარებული ათენა, ათენა აკონტროლებს ამ ყველაფერს და მაშინ ჰარმონიულად მიდის ეს ურთიერთობები, როგორც მამაკაცთან, ისე თქვა ნებისმიერი სტრატეგიული განვითარების თვალსაზრისით. მამაკაცთან ურთიერთობებზე, ნუ ერთ-ერთ მამაკაცზე ეპიზოდი ჩვენ ვისაუბრეთ. არქეტიპულად აფროდიტეს სამი მამაკაცი აინტერესებს. პირველი ოსტატია, ეპიზოდ ჩვენ თქვით რა ინტერესებს მას ჰეფესტოში. მეორე ის არის არესი, რომელიც არის ბიზნეს დასახვის კვადრატში, ის არის ომის ღმერთი, აბსოლუტურად განსხვავებული ჰეფესტოსთან. და მესამე ის არის ჰერმესი, რომელიც არის მისსავე კვადრატში, ანუ კომუნიკაციის კვადრატში და ერთხელ ჩვენ ვისაუბრეთ არესსა და ზუსტად ჰერმესი. რა საერთო შეიძლება ქონდეს არეს და აფროდიტეს? თითქოს ერთი შეხედვით ძალიან განსხვავებული ნიშნები არიან, მაგრამ ეს ესე არ არის. ჯერის ერთიც ორივე არის აქ და ახლა ფილოსოფიის ნიშნები, ხო? ორივეს უყვარს თავისუფლება, ორივე არის სექსუალურობის და სწორედ გამრავლების ინსტინქტზე პასუხისმგებელი ნიშნები. არესი მამაკაცებში ერთ-ერთი ყველაზე მამაკაცური, მეცნობი მასკულარულობის, მამაკაცური სექსუალური ენერგიის ნიშანი და ბუნებრივია აფროდიტეს. აფროდიტე ამას გრძნობს, აფროდიტე ამას ხედავს, აფროდიტეს ეს იზამს. მათ ახასიათებთ ეს ვულკანური ურთიერთობა, ანუ ეს არ არის სტაბილური ურთიერთობა, ეს საკმაოდ რთული ურთიერთობა. საერთოდ, როგორც ვთქვით, აფროდიტეს ხიბლავს რთული მამაკაცები, ხო? და მათ ახასიათებთ ესეთი ვთქვათ, რაღაც გიჟური ნებები ერთმანეთისადმი, მერე აი ესეთი რაღაც კონფლიქტები, რომელიც არის, არ ვიცი, მიიწურება ყველაფერი საფჭი და მერე ასეთი ნებები შერიგება. ეს არის მათი სცენარი აფროდიტესი და არესის. ახლა ვინ არის არესი? არის ეს არის ჰერას და ზევსის შვილი, ასევე იგნორირებული. ჰერამ გაზარდა ის უმამოდ, ხო? იმ პერიოდში მას მამა არ ყავდა, ზევსმა მიატოვა ის. ამიტომ ერთი სუხრივ არეს არ აქვს მამის მოდელი, ნორმალური მამის მოდელი, მან არ იცის როგორია ნორმალური მამა და მეორე სუხრივ მას ჭირდება გაბოროტებული, გაღიზიანებული დედის მოგერიება, რომელიც აი ამ თავის ქმრის იმაგოს ეწოდებულს, ხო? ანუ ხატს ხედავს თავის შვილში. და ეს აგრესია ბუნებრივია არის გადატანილი უკვე ამ ბავშვს. ამიტომ არესი არის ფსიქოტიპი, რომელიც ყველაზე ნაკლებად იტანს
ფრუსტრაციას, ყველაზე ნაკლებად იდას და დაბნეულობას, ყველაზე ნაკლებად იდას საყვედურს, პრეტენზიას, ნებისმიერი ტიპის სირთულეს. მას არ აქვს, ესე იგი, მიმღებლობა რაღაცა ტიპის, აი როგორ ვითხრათ, ოდნავ გართულებას, ან რაღაცა იმაზე შენიშნა სიტყვის არესი რეაგირებს ძალიან კატეგორიულად. ის არის აი როგორ ვითხრათ, ესეთი ჩხუბზე გადადის იმ წუთას, აი ყვირის ძალიან ბევრს, აი ვიცი თქვა ესეთ უხეში მამაკაცია პრინციპში, საკმაოდ უხეში, საკმაოდ რთული ტიპი არის არ უყვარს საზოგადოებაში. და როდესაც ჩვენ ყავს მაგალითად ნიშნები, რომ წამყვანი არესია, ეს უფრო ვიცი რომ იქნება კონფლიქტი კოლექტივში მაგალითად ამ ადამიანისთვის და მისი წყობა არ იქნება ადვილი მაინდამაინც. მაგრამ ეს არის კატეგორიული, მას არ აქვს მიჯეჭულობები განსაკუთრებული ადამიანებისათვის, ან გრევის ომის ღმერთი დაუნდობელი და აი ესეთი ვთქვათ ადამიანი უყარდება აფროდიტეს. რა შემთხვევაში არის შესაძლებელი მათი ერთად ყოფნა? არის ის გამოსწორება, თითქმის შეუძლებელია, შეიძლება ასე ვთქვათ. ის აფროდიტეს აქვს რესურსი. აფროდიტეს მაგალითად არქეტიპულად დიდი რესურსი აქვს იმისი, რომ მაგალითად დაიმატოს საკუთარ თავში ჰერას ასპექტი და ამ თვალსაზრისით დაალაგოს ურთიერთობა. თუმცა მისი ურთიერთობა არის ან არასდროს არ იქნება განსაკუთრებულად სტაბილური. აი სტაბილური ლურობას არის მას ვერ მოუტანს. მესამე ტიპის ურთიერთობა, რომელიც ჰიბლავს აფროდიტეს, ეს არის ესეთი უმწიფარი, მუდმივად ახალგაზრდა, კრეატიული, დღეს რო აქ არის და სხვა რო იქ არის, ხოლო იქ არის აი ესეთი ჰერმესი. ეხლა რა აინტერესებს ჰერმესთან? საერთოდ აფროდიტეს მოსწონს მამაკაცები, რომლებსაც არ აინტერესებს სტატუსი, რომლებსაც არ აინტერესებს ოჯახი, რომლებსაც არ აინტერესებს მამუყა, უცნაურია, მაგრამ აი ესეთი მამაკაცები ჰიბლავს. ასეთი სწორედ ჰერმესი, ხო? ჰერმესში მას მოწოს პირველ რიგში, მას ხიბლავს ჰერმესის სიტყვის ძალა. ვინ არის ჰერმესი? ჰერმესი ეს არის ზევსის შიკრიკი. ანუ რას ნიშნავს? ზევსი მას აგზავნის რთულ სიტუაციებში, რთული ამოცანების მოსაგვარებლად და ის ამ ამოცანებს სიტყვის ძალით ლაპარაკით აკავებს. ჰერმეს ძალიან აქვს აი ეს აი თქვა მისი როგორ ვიქნა მაშინ ისე უთხრას ადამიანს, რომ ისე დაარწმუნოს ასე ზედმეტ ძალის მოის გარეშე ისე მოაბაროს რთული სიტუაციები, ეს მისი არქეტიპული ძალა. აი ეს ნიჭიერება ძალიან მოსწონს, ხო? აი მას რა ქვია, სიტყვაში სამზე არის პოეტები და ძალიან ჰიბლავს აფროდიტეს ეს მისი უნარი. ასევე მან ძალიან აერთიანებს ის, რომ თავისუფლების მოყვარულები არიან ორივე და ამას ძალიან აფასებენ ერთმანეთში და აი სისასე ძალიან მოსწონს მისი სისწრაფე. მაგრამ შეიძლება ესეც მედიუმი ღმერთია, მას შეუძლია სწრაფად გადაადგილდეს ქვესკნელიდან ზეცაში, ხო? ის შეიძლება იყოს იერარქიული კიბე, როგორც სოციალური, ისე ემოციური მდგომარეობა. აი ჰერმესისთვის არაფერი არ არის, რომ წელს იყოს აბსოლუტურ ქვესკნელში სოციალურად, ემოციურად, ფინანსურად და მომავალ წელს იყოს აბსოლუტურ ზენიტში. მე ისე გაიმეორებს ის, ესე არის ზემოთქმობა. ეს და აი ყველაფერს თავიდან დაწერა მისი არქეტიპული, როგორ ვითხრათ, იბადება ამაში ჰერმესი და ეს ძალიან ხიბლავს. ხო ისე ეს არაორდინალურობა, არასტაბილურობა, ესენი ხიბლავს რაღაცნაირად აფროდიტეს და ასეთი მამაკაცებისადმი მას აქვს დამოკიდებულება ტოლვა. რა შემთხვევაში შეიძლება იყვნენ კარგად ერთმანეთში აფროდიტე და ჰერმესი? თუ ისევ და ისევ ჰერმესის გამოსწორება შეუძლებელია, თუ აფროდიტე არის ჰერას ასპექტში დაიტანჯება, იმიტომ რომ ჰერმესი როგორც ვთქვით, დღეს აქ არის ფოსხობან არის ნებისმიერ დაძახებაზე გაქრება, ეს არის მოგზაურობის ღმერთი, ხო? და ამიტომ სტაბილურობა, ეს ოჯახური სიტყვა, ეს ყველაფერი ფანტაზიებზე თუკი ჰერმესი მოწყობა, ხო? შეიძლება უნდა ესე თეორიულად, მაგრამ ეს მას არქეტიპულად არ შეუძლია. ანუ თუ ჰერას ასპექტი აქვს დამატებული აფროდიტეს, მაშინ ის დაიტანჯება, ის მოითხოვს მონოგამიას, ის მოითხოვს ასეთი ტიპის ერთგულებას, ის მოითხოვს კონტროლს დაიწყებს, ხო? ამაზე მათ შეიძლება ძალიან მიბიენ ურთიერთობა ჰქონდეს, მაგრამ ჰერმეს ვერ დაიჭერს, ხო? ჰერმეს აუცილებლად საბოლოო ჯამში წავა და ძალიან ძიმე განცდებში დარჩება აფროდიტე, იმიტომ რომ ემოციურად მიეჭერება ჰერმეს. მაგრამ თუ ქალი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას აფროდიტე, სწორად შეაფასებს სიტუაციას და დაიმატებს ჰესტიას, ანუ ქურუმის ასპექტს, მაშინ მათი ურთიერთობა ხდება იდეალური. ისინი არიან იდეალურად კარგად ერთმანეთთან, როცა ერთად არიან და იდეალურად კარგად არიან ერთმანეთის გარეშე. სამეს არის მუდმივი თავისუფლად მაცხოვრები. შეიძლება იყოს ცოლ-ქმარი, აქ არ არის უცებ ბალანსზე საკუთარი საუბარი, ხო? ანუ აი არ არის ერთმანეთის კონტროლი. ისინი არიან სავსები ერთადად და ცალ-ცალკე. ისინი არიან სავსე ცხოვრები, ცხოვრობენ ერთმანეთს ამ თვალსაზრისით და აღზღუდავენ და ძალიან უფასებენ ერთმანეთს აი ამ თვისებას. ქალებთან ურთიერთობა აფროდიტეს საკმაოდ რთულია. აფროდიტე ქალებს აკვირდება. ბუნებრივია, თუმცა ის არის ესეთი სასურველი მამაკაცებისთვის და ბუნებრივია შური
იყვიანობა ჰერას ზუს აფროდიტე, იმიტომ რომ ჰერა თავის მეუღლესთან ერთად ან თავის მამაკაცთან ერთად იმის საზოგადოებაში, სადაც არის აფროდიტე, რომელიც ამ თავის ოქროს ენერგიას აფქვევს, ყველა სასურველი მამაკაცი მისი რგული გვხვდება, ჰერასთვის ეს არის როგორ გიყვეთ, ეს არის უზნეობა. ის ამას აფიქვამს როგორ სულ ტონს, როგორ უზნეობას. ანუ აფროდიტე არ არის არაკეთებ, აფროდიტე საკეთებს იმის, რატო გრაზებიან მასზე. არ მოუყვართ ის ასევე მეომარ ქალებს ათენას განსაკუთრებით და ამოძალსაც, იმიტომ რომ მათთვის ეს როგორც ხაც ეს რაღაცა სენსუალურობა, ხო, ეს შეგრძნებები, ეს ემოციები, ესეთი ეგზალტირებული საერთო წარმოუდგენელია, მათ პირიქით დევალვაცია ხასიათებს ემოციების, ამიტომ ეს მათთვის უცხოა. ქურუმისთვისაც ცოტა გაუგებარი ნიშანია აფროდიტე, იმიტომ რომ ძალიან დროვერტირებული ნიშანი არის და აი ეს ყველაფრის გარეთ გატანა აფროდიტე ღია ნიშანი არის. ესეთ კომუნიკაციები ესეც მას ცოტა აკვირებს. ხო, ეს ყველაზე კარგი და ყველაზე გასაგები ურთიერთობა აქვს მასთან, პრინცესას, ანუ პერსიფონას. ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ისინი არიან ერთ კვადრატში. სხვათაშორის აფროდიტე ასევე, გარდა იმისა, რომ შეიძლება იყოს ესეთი მიდრეკილებები ქონდეს სხვა ოპოქციის ხარისკენ, ასევე მისი დამახასიათებელი, აფროდიტის დამახასიათებელი შეიძლება იყოს ბისექსუალიზმი. რატო? იმიტომ რომ მას იმდენად ხიბლავს სილამაზე, რომ მას ხიბლავს ლამაზი ქალიც. აი, შეიძლება აი ამ ტიპის ურთიერთობების გამოც კი უბრალოდ ვერ უძლებდეს ამ სილამაზეს და მისი სილამაზის აი შემხედვარი საკუთარ სილამაზეს აღიქვას. აი თქოს მიროლინგი ქვია, სარკის ეფექტი ქვია ფსიქოლოგიაში, ესეთ რაღაცას განიცდის ხოლმე. ეხლა საინტერესო ასპექტი, ეს არის აფროდიტე დედა. აფროდიტე დედა, სწორედ აფროდიტე არ არის პრობლემური დედა, აფროდიტე დედა უყვარს შვილებს და აფროდიტესაც თავისი შვილები ძალიან უყვარს, მაგრამ ეს შემთხვევაში ეს ჰარმონიული ურთიერთობა აქვს ხოლმე. მაგრამ განსაკუთრებით კარგი ეს ურთიერთობა, ალბათ ძალიან საჭიროა, რომ აფროდიტემ დაიმატოს დემეტრას ასპექტი. რატო? აფროდიტე არ არის სტაბილური ნიშანი, ზოგადად, ხო, ეს არის გადაცებების ნიშანი და მათ შორის ამას ავლენს შვილთან. მას აქვს პერიოდი, როდესაც ძალიანაც გადაცებული ამ ბავშვით, მერე აქვს პერიოდი, როდესაც მოტრიალდება აქ, თუმცა თქვა რაღაცა სასურველი მამაკაცი გამოჩნდება ან საინტერესო პროექტი და გამოჩნდება და საერთოდ დაავიწყდება ბავშვი. ამიტომ აქვს ეს აიწონა, დაიწონა ბავშვთან ურთიერთობაში, ხო? ეს ზექალია შვილისთვის, რომ შემოდის სახლში, ეს ანათებს ყველაფერს, ამიტომ შვილი ემოციურად ამას ეჯერჯება, თან მას აქვს გამოცდილება მისი სითბოს მიღების და მე ძალიან აკლია ეს სითბო და ეს არასტაბილურობა, ეს არასტაბილურობა მისი მომავალი დეპრესიების გამოსაზღვრელია, შვილის მომავალი დეპრესიებს. განსაკუთრებით ძირითადად ის ხოლმე საქმე, როდესაც აფროდიტე ჰყავს ვაჟი შვილი, იმიტომ რომ ნახეთ რა გამოდის ესე იგი შემთხვევაში, აფროდიტე როდესაც ინტერესს კარგავს თავისი ვაჟისადმი, ეს ხდება იმიტომ რომ მან გამოიჩინა ინტერესი ვიღაცა სხვა მამაკაცისადმი, ცნობიერად ვარ ცნობიერად ეს იცის მისმა შვილმა, აკაც ხო ურთიერთობა არის გარკვეული და ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ ეს ბიჭი თავიდანვე ერთვება რაღაცა ტიპის კონკურენციაში მამაკაცთან, არა თანაბარ კონკურენციაში, რომელშიც მუდმივად აგიბს. ამიტომ აქვს აი ესეთი, რა თქმა უნდა, ისე და ისევ თვითონ ეს კატასტროფული ნაკლებობა, ქალების ნდობისადმი ნაკლებობა და საბოლოო ჯამში უკვე დეპრესიულობის კანდიდატია. ანდა ძალიან შეიძლება აფროდიტეს დედა. ხო, ახლა სა ფინალისკენ მივდივართ და არ შეიძლება რომ ფინალში არ გითქვას ერთი დამოკლო, მოიყოლოს ერთი მითი, რომელიც ძალიან კარგად არის განსაზღვრელი, სადაც ნებისმიერი ქალური არქეტიპისა და განსაკუთრებით აფროდიტესი. რატო აფროდიტესი? იმიტომ რომ როგორც ვთქვით, აფროდიტე თავმოყრა ქალური ენერგიების, ხო? ეს არის მითი. სიკინ ეროსისა და ფსიქე სხვადასხვანაირად არის ფსიქეს შესახებ და ნუ ფსიქე ეს არის სული და აქ მოდის თვითონ ფსიქოლოგი ფსიქიატრი ეს სიტყვაც და არც ის არის შემთხვევითი, სხვადასხვა ამ შემთხვევაში აფროდიტეს ესეთი გადმოტანა მოხდა აი ამ მითოსში და თვითონ აფროდიტეს არის აქ ერთ-ერთი გმირი. მოკლედ ეროსი და ფსიქე შეუყვარდათ ერთმანეთი, ეროსი იყო აფროდიტეს შვილი და აფროდიტე მოწო გამოცდა თავის მომავალს ფსიქიას და მისცა 4 ტიპის დავალება. ეს არის 4 ტიპის გამოცდა, რომელიც უნდა გაიაროს პრინციპში ნებისმიერმა ქალმა და განსაკუთრებით აი ეს აფროდიტეს ტიპის ქალმა, იმისათვის რომ აი ესეთი სიმწიფეში, უმწიფრობიდან სიმწიფეში
გადააკეთეს ჩვენ პერსიფონეზე ვისაუბრეთ, რომ პერსიფონე სჭირდება ეგატეს დამატება იმისთვის, რომ არქეტიპის ძლიერეში შევიდეს და თავისი არქეტიპული ენერგიები წამოყრიფოს ბოლომდე და დაახლოებით იგივე სწობით ახლა უკვე აფრთეს შეხება. პირველი გამოწვევა ის იყო, მან დაუყარა მარცვლები აუდია ერთმანეთთან, ზღაპრის კომპიას ისტორია არის დედინაცვლის და საღამომდე მას უნდა გამოერჩია ეს მარცვლები. რაც შეუძლებელი იყო და მის დასახმარებლად მოდიან ჭიანჭველები, ჭიანჭველები გამოაცალკევებენ ამ ყველა მარცვლს ერთმანეთისგან და ფაქტობრივად ისინი დაეხმარებიან მას. იუნგიანური ფსიქოლოგია ძალიან ფართოთა ამაშობა ხსნის საერთოდ ამ მის საერთოდ კონცეპტუალური მითი არის ამ თვალსაზრისით და ჯერ დავწყოთ იქიდან, რომ საერთოდ ჭიანჭველა ეს არის ჰეკატეს, ისე და ისე ჰეკატეს და ნიშანი, ნუ და თქვა მისი წერი, ხო, მისი ცხოველი, მისი, რა ვიცი, მისთვის დამახასიათებელი არსება და ეს არის პასუხისმგებელი ინტუიციას. ანუ რას ნიშნავს ეს? პირველ რიგში აფროდიტე, და საერთოდ ნებისმიერმა ქალმა, ისო გაერკვეს საკუთარ თავში, მას როაკა ეს ქაოსი. მანდ გამოაცალკევოს ეს ყველაფერი, დაშალოს მთლიანობა, სხვადასხვა კომპონენტება და აი ამ გზით გაერკვეს საკუთარ თავში. ეს ჩვეულებრივი ფსიქოთერაპია, რა არის ფსიქოთერაპია? მიდიხარ ადამიანის ფსიქოლოგიურ ის კომპონენტებად გიშლის შენ თქვა შიშების და შფოთვების უკან რაღაც. და მხოლოდ ამ შემთხვევაში შენ შეიძლება რომ ამას დაუპირისპირდე უკვე და ეს მოაყარო რა. ზოგადად აქ არის ორმაგი აღწერა შეიძლება ინტუიციური გამოცალკევება ამ რაღაცა მთლიანობის, ამ ბორგალის, ბურთის, ან შეიძლება იყოს ლოგიკური, მაგალითად ათენას თვალსაზრისით, ანუ ლოგიკით დაშალოს ან ინტუიციით დაშალოს. ამ შემთხვევაში ეს ორივე ცოდნა არის და ორივე გარკვეული ინტელექტი არის, როგორც ინტუიცია, ისე ლოგიკა, შეიძლება ინტელექტის ნაწილი არის. მეორე ეს გამოწვევა და მეორე თავალება იყო ასეთი, რომ მას უნდა მოეპოვებინა ოქროს საწმესი, რომელიც ღმერთის ვერძებს ჰქონდა, ეს ოქროს მატყლი მოკლედ, და ეს იყო ძალიან აგრესიულები და პირდაპირ წასულიყო აფროდიტეს საწმენდოდ დაიღუპებოდა. და აქ მისაშუალოდ მომდა მწვანე ლერწამი, რომელმაც უთხრა, რომ მოიცადე მზის ჩასმონდე, როდესაც ეს ვერძები დაიძინებენ და საერთოდ არ არის საჭირო, რომ ეკარო მოიცებს, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ეს ვერძები ბუჩქნარს ედებიან და ბუჩქნარზე იმაზე ეკლესი არის დარჩენილი მათი ოქროსფერი მატყლი და შენ შეგიძლია უძლეს აიღო. მეორე, ხო, ანუ ასე დიპლომატიურობა, ალტერნატიული გზების ნახვა, აფროდიტეს ტიპის ქალი ათენას გას ღია კონფრონტაციაში ამაშებს. ათენა მინ არის? ათენა აბჯარში მოწული ქალი არის, მას არქეტიპულად ამის უნარია. აფროდიტეს არ, აფროდიტე თუ პირდაპირ წავა კონფრონტაციაში საკუთარი პოზიციის მოსაპოვებლად, ძალაუფლების მოსაპოვებლად ცხოვრებაში, ხო? ის აუცილებლად დამარცხდება, ამიტომ მან უნდა იცოდეს ასეთი ალტერნატიული გზები, დიპლომატიური გზები, იმისთვის რომ არ დაიზიანოს თავი. თუ ის წავიდა პირდაპირ, ის გახდება ცინიკოსი, ის გახდება, ის დაკარგა საერთოდ სიკეთის აღქმას, სამყაროს ჰარმონიულობის აღქმას და ფაქტობრივად მაშინ აფეთქებს არაფერი არ გამოვა. ანუ დიპლომატიურობა, ესეთი თქვათ ალტერნატიული გზების მოძებნა, სიბრძნე, აი ესეთი ტიპის რაღაცა შეხვედრობა და დაფიქრება. მეორე, მესამე ის იყო რომ მას უნდა შეესო კოლბა წყაროდან, რომელიც იყო ძალიან ძნელად მისაღწევი, მოკლედ რომ ის ასე შეუძლებელი იყო, რომ ქვესკნელის ყველაზე ღრმა ადგილას იყო და აქ მას დაეხმარა არწივი, რომელმაც ზემოდან მეტაპოზიციიდან, ანუ დისოცირება საკუთარი თავიდან ზემოდან დანახვა, ყველაფრის წერტილოვანი დარტყმის მიყენება, ამ წლის სავსება და ისე ზემოთ ასვლა, ხო? აი ესეთი აღქმა საერთოდ ცხოვრების და პრობლემის, არა ასოცირებული, არა შიგნით, როდესაც არ ამ ყველაფერში, არა ვთქვათ ესე ჩართულ დროში, არამედ დამწოლ დროში, ვთქვათ და გვერდიდან დანახვა პრობლემის და ცივი გონებით განჟე, ემოციების გარეშე განჟე ამ ყველაფრის. და მეოთხე გამოწვევა ეს იყო არასთმარი, და ჩასულიყო პერსიფონეზე, ქვესკნელში ამოიტანა ერთხელ პერსიფონეზე საცხი და გზაში მას შეხვდა ბევრი ადამიანი, რომელსაც ჭირდებოდა ეს საცხი, რომელიც მას თხოვდა ამას და მას უნდა ესწავლა არასთქმა და ამაში ეხმარებოდნენ მას ან ლოდები, ორი ვერსია ლოდები, ან ეს შორს ეს ოშკი, რომელიც შორს ხედავდა და სწორედ ის რომ მიზნისკენ სვლაში
მან არ უნდა დაკარგოს ეს მიზანი, არ უნდა გადაერჩეს სხვის საჭიროებას, ეს საჭირო შეიძლება შიგნით იყოს მასში ადამიანში, ქონდეს მიზანი და წავიდეს მიზნისკენ და გარე ფაქტორებმა არ გადაატანინოს მას ყურადღება, ხო? აი სწორედ ესაც არის მისი ერთ-ერთი გამოწვევა. და ახლა ჩვენ თუ შევხედავთ ეს 4 გამოწვევა, 4 დავალება ზუსტად იმეორებს 4 კვადრატს, რაც არის ამ არქეტიპების ტრენინგის ამოცანა. განვავითაროთ 4-ვე კვადრატი და მხოლოდ ამ გზით მე განვითარეთ ყველა არქეტიპი მეტნაკლებად და მხოლოდ ამ გზით მივაღწევთ ჰარმონიას. ამით მე დღეს გემშვიდობებით და შევხვდებით უკვე შემდეგში, გადავალ შემდეგ ინტუიციის კვადრატზე.